დღევანდელ ვიდეოში ჩემს სერვერზე გადავიღებთ 1 დოლარიან ძარცვას და 1 მილიონ დოლარიანს. უბრალოდ ლუკა სად არის აქ თო? დაურეკვა ერთი. ალო ლუკა, საითა ხარ აქ ვარ მე იმასთან დარბაზთან. მე ის დარბაზთან ვარ, აგერ პარკინგზე დგავარ. პარკინგზე დარბაზთან. რა მანქანით? ბოლოში წამოდი, ბოლოსკენ აქით. აა, კაი, ერთ წამს. მოკლედ დღეს მეც იასამნის ფერების მემბერი ვარ და ერთად ვაპირებთ რომ გავიტანოთ რაღაცეები და ოპა! ვახ, კაჟდიძენ. როგორ ახარ? შენ? რავი, ნენელა, ეს შენი მანქანაა? ხო, ეხლა ხან დავითრიე რა, კაროჩე, მწვანეების ფერებში იყო, მაგრამ დავითრიე შევიღე. ოქტონს? კი, მწვანეებს ახიე? ხო. ბიჭო, ფული არა გვაქვს და დღეს 1 დოლარიანი ძარცვა რა გადავიღოთ. მგონი ჯობია რომ პირდაპირ გეტოზე იმ ბუტკას დავეცეთ, არა? დავედით, მაგასთან ერთი თვე არავინ არ ყოფილა და კი შეუგროვდებოდა, კაი დიდი მაყუთი. კაი, მოკლედ ეხლა მაქვს ეგეთი იდეა რა. მძღოლი ვიქნები დღეს მე და რო რაღაცა და გაქცევისას შენი მოქმედე რა, იარაღიც არ გვაქვს და პირდაპირ მაღაზია ხო უნდა გავიტანოთ და მერე მაქიდან ნაშოვნი ფულით იქ შევარდით რა იარაღის მაღაზიაში. ეს პრობლემა. წავედით მაშინ. დამიჯექი მაშინ. დავტოვო ჩემი მანქანა. დატოვე ხო ორი მანქანით, მანქანას გვეყოლება დღეს მოსაპარი და. კაი, ლუკას არხი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება, გამოიწერეთ, ჩემი არხიც ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე და როგორ მოგწონს აბა ჩემი ჩეროკი? ბიჭო, რა გიჟივიდადი, სად გააზრე ეს შეროკი ამ გაძველტყავებულ ქალაქში თო? რა ვიცი აბა ვიშოვი რა. გამატარეთ ქალბატონო. ეს ახალი ჩეროკია, ხო? მთლად ახალი არ არის, მაგრამ წავა რა. ზაფხული დადგა და CS:GO ფაზზე რა თქმა უნდა გავლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა кейსზე, ამიტომ ვისაც кейს ოპენინგი გიყვართ და გინდათ ქაუნთერი საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით кейსები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. ვიღაცები მომზდებენ. ერთი წამი. მწვანეები არიან, თო, იარაღი არ გვაქვს. ვახ, ჩემი. არა სწორებო, მოდით. საიდან ქონდა იარაღი? მოვიღე ერთი იარაღი. აი თქვენ, აი! ერთი მოვიშორეთ. აი, იარაღი არ მაქვს, მაგრამ. აა, ბიჭო, რა გეგონათ? მარტო იყო გეგონათ, არა? მოდით. დაინახე ჩეროკი და აქ მოუნდათ უცებ. სო ეგ არის. გაქრენ ძალიან კაი. მაშინ იარაღი თუ გაქვს პირდაპირ ამას დავადგეთ აქ მაღაზიაში რა და მოგცემს ფულს. დავაი. შევედით. მე იარაღი არ მოქვს პირდაპირ შენ შეაშინე რა. ჩემი ძმა. აა, ბიჭო, მოვედით, აბა ეხა. სად არის? სად არის? უეჭველი ფისი საკეთებ. გაგო. გამო ბიჭო აქედან, ე? რა ხდება ტუალეტში ვარ? ტუალეტში კი არა გამოდი ბიჭო დროზე. დროზე მეთქი. ახ! აუ რა გააკეთე ბიჭო, ტუალეტში ჩაცხრილე კაცი? აი, რა ვქნათ? კასა სალორიდან ამოიღე. რამდენი არის? ფუ შენი 2 დოლარი. ეტი არ. 2 დოლარი გადავაბო, ნახე არასწორი უეჭველი. წამო. ტუსიკში ქონდა დამალული. ვა, პოლიცია გვიწევს ბიჭო. მე მეძებს თო. აგვეკიდა? ხო. ოპა, წავედით, მოხიეთ ეხლა აქედან, მოკლედ 2 დოლარიანი ძარცვა ეგრევე შედგა და არ წახვიდი ბატარიან. არა, წადი იქ მარცხნივ. ეს ხო არ გეძებს აგე? ო, მეძებდა კაცი. ეს ჩემის მე ეს აგერ მიზის. გადი, ჩქარა. იმოდრავე. აგერ ზის, აგერ ეს. გადი ბიჭო, სად მზივარ ჩემი. ვახ, წამოდი პირდაპირ. ეხა მეც მინდა იარაღი და იარაღების მაღაზია უნდა გავძარცვო რა. ან ვაფშე ყველაზე მაგარი, პოლიციის განყოფილებიდან გამოვიტანოთ იარაღი მაინც გაქვს შენ. წავედით. ვაფშე განყოფილებაში აქედან ხო არ შევიპაროთ? აუ, აქედან ოპა, ღია, ტო გოიბები. წამოდი აქედან. დაიცე ერთ წამს, მასკა გავიკეთო. ეგ არის. ჩავედით. აქ არავინ არ არის. ფრთხილად. რა ფრთხილად, დავაი, წავედით. აუ, ამას ერთად ხო საქმეზე. იარაღი სად არის ბიჭო? აუ, ხო წავ ყველას. კაი, ერთ წამს. რა ხდება? განყოფილება დახურულია, მაგრამ ერთ წამს. წამო. პირდაპირ ამას კლასში ავაღზევით. აქეთ. რა ხდება ქალაქში? რაღაცა მოხდა ბიჭო აქ, ე. ვა. კაი, პირდაპირ ამათ იარაღებს ავიღებ ერთ წამს. აუ, მეღადავები ამეკიდა პოლიცია თო. განყოფილებაში არიან, დაიჭირეთ. აუ, უკაცრავად ძმაო, თქვენთვის არ გვინდოდა, ჩვენ პროსტა ვიდეოს ვიღებთ. იუთუბერები ვართ, პრენკი. წამო უკან. სად წახვედი? აუ, აღარ ჩანს აქეთ თო. აუ, ხმაც არ მესმის მაგის, სად არის? აა, ეს აგერ არის. წამო აქეთ, წამო. გაზღო, მიდი. ვახ, ჩემი. მაისა გადმოვიდი. დაჯე, მიდი, წამო აქედან ჩვენ მანქანამდე მივიდეთ, წამო. არ დაგავუწოთ ვიდეოს აყვანა 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს. ჩვენ ავართ. სიო, წავედით. აი, აქედან ჩვენ შეროქთან მივიდეთ ეგრევე პირდაპირ. დავაი, წამო, იმიტომ რომ ჩეროკი უფრო ჩქარია ვიდრე ეს პოლიციის მანქანა. აუ, ერთმანეთს დაგვადგა. ოპა. არა უშავს, აქედან ერთი კაი გაქცევის გზა ვიცი. დაიც, არ ესროლო, ჩავიდეთ ესე დაბლა. Всё, მე ყოველ ნაწინ ესენი კარგად. დავაი, წავედით. არ დაგავიწეთ ახის გამოწერა. კაროჩე, აქ გახსნეს სადღაც კაფე და ისეთაც არ მევასებოდნენ და დღეს რადგანაც ესეთ ვიდეოს ვიღებთ ამ სერვერზე, ჯობია რომ პირდაპირ ამ კაფეს თავვადგეთ და ცოტა შევაშინოთ, იმიტომ რომ მგონი ესენი იასამისფერებს ქირას არ უხდიან, არა? აი ყავას აკეთებენ? ნახე აგერთ ან ბიჭო, იასამისფრად დაგვთ კაფე გაკეთებულია, იასამისფერებს ფულს არ უხდიან, წარმოიდგინე. წამო. თქვია ბიჭო, ფულს არ უხდიან. შენ კიდე სიარული ისწავლეს ბავო რაღაცა. დაკეტილები ყოფილა. არც აქეთ არ არის არავინ. ტუალეტში? არა, აქ არავინ არ არის. აქ ტორტი ვიპოვე, გინდა? სად არის აბა ტორტი? ვა, რა კაი კეიქებია? აქეთ რა არის? აქეთაც არის ტორტები? მანებია იქით რაღაც კოსტუმები. აქ მანებია. აი, აქედან წავიღოთ ვაფშე რა, არ დავუტოვოთ ეს. მაინც მოკიდე დაბლიდან მიდი. არა, აბას რა აცევს, არ ჩავდოთ ეს. კაი ხო. წამო სხვა ობიექტს წავადგეთ. კაი, კომპიუტერს გავუტეხო მაშინ. მავნებლობა რა. წავედით. კაი, კიდე ერთი იდეა. ბიჭო, ცოტა ყვითლები ხო არ შევაწუხოთ? წამო ცოტა კი არა, კარგად შევაწუხოთ. ოპა, მოვედით მწვანეების ტერიტორიაზეც. ბიჭებო, როგორ ახართ? წადით რა ბიჭო აქედან რა. წავიდეთ არა? ეხა გაჩვენებ. ნახე, თან საღამო მთელი უბანი გამოსულია და ბიჭო, ამათ მანქანა შეხედე რა უყენია თო. ეს რა არის ბიჭო, ლამბორჯინია? ჰურაკანი უყენია, თან ჩვეულებრივ არა, STO თო. წამო რა ფოტოს გადავიღებს ხო, მე ვიტყვი რა ფოტო გადამიღე ამ იკოთქო და მივიდეთ და კაროჩე მე უკვე ხო ხვდები რას უნდა ვქნა. ხომ არა, ეხლა დამწვარი თემაა იასამისფერი, ჩე რო კითვართ მოსული, იასამისფერის მანები გვაცვია. ხო არა, ვითო კაროჩე ეხ წამო მიმსახიობოთ კაროჩე ვეტყვი. ფოტოს გადაღება მინდა თქო. ლამბორჯინი არ მინდა. კაროჩე რა გავაკეთოთ, ეს ეხა მას უზი აიღე, გვერდიდან გაუჩერებ, სტაროა ბიჭებო თქო და ჩაცხრილე გადმოდი მანქანიდან და წადი ჰურაკანისკენ რა და მე გამოგეკიდები ამით. ვახ, დაგვიშვეს. ჩაცხრილე. ეგარი, დავაი, ჰურაკანში დაჯიქი. ამას ავიყვან აგერ აქეთ. ეგარი. წამო დროზე. ვახ, ფრთხილად. აქეთ წამო. აი, ამიკო წავედი ბრატ მე, ამა გაგირეკავ მერე შენ და მერე გნახავს. აქეთ წამო, აქეთ. დავაი, დავაწექით, ეგარი. ეს რა ღირს დაახლოებით 1 500 000 ხო ღირს? პლუს 500 000 ჩვენს ანგარიშზე და $1 მერე საკმაოდ კაი ნადავლიც გვაქვს. ნახე ბიჭო რასათის. ვახ, ლომა, მოვდივარ ლომბარდი გაამზადე ბრატ, მაგარი მანქანა მომყავს. ვახ, ფრთხილად. ვახ, ჩემი. აა, ხო არ დავდგე. Lamborghini STO. მოდი აბა 1. 0100. 1 2 3. აბა კარგად იყავე, შენ მე ამ ჩეროქზე ხუმრები? პოლიციამ. ვახ, ფრთხილად. გადაჭარბების გამო? ოპა, წავედი. ბიჭო, ეხა შენ რო კაი დამიცადი, აღარ მესმის ამის ხმა, თო მივიდი ერთი ახლოს რო დაველაპარაკო. აქ ვარ აქ. ბიჭო, აქ ერთი ცენტრია, წამო რა ვითომ ყიდვა გვინდა რა, თან ლამბოთი რომ მივალ. შაბეჭდილებას დავტოვეთ რომ მილიონერები ვარ და გამოვიტან რა მეორე მანქანასაც. წამოდი აი აქვე არის. იმედი მაქვს რამე ნორმალური მანქანა ყავთ, იმიტომ რომ ამ დამპალით შეროკით არ ვიცი. შემო აგერ. აი ეს რა ცენტრია თო? რაღაც ახალი გაიხსნა, ახ კაი მანქანები ყავდათ ადრეც და წესით ეხლაც რამე ნორმალური უნდა ყავდეთ და ბიჭო რაღაცას ხედავ. რაღაც კი უყენია თო. ვა. თეთრი მანქანაა ბიჭო რაღაცა თო. რაღაც ფერარი არის მგონი. რაღაც ფერარი კი არა, სუპერფასტია 812 თო. მილიონერი მოვიდა გამიგეს კარე ბიჭო. ბიჭო, აქედან უნდა შევიდით. ვახ, იარაღი დავმალო, მასკა მოვიხსნათ. მანქანით შემოვიდა პირდაპირ. შენ შემოდი ვაფშე ვითომ სერვიზი ხარ და მე მოკევი რა. აი შემო ძმაო აგერ ეს მაგარი ცენტრი არის გახსნილი აგერ კაი ხალხს ნახე რა მანქანები ყავთ. შემო ფრთხილად. უგასროა საჭმო მოკავთ მანქანა. ძმაო სერვიზზე გყავს აგერ ეს ჰურაკანი რა მოყვანილი და თან ახალი მანქანის ყიდვა გვინდა რა. არ შეიძლება ძმაო აქ მანქანის დაყენება. ე ბიჭო სერვიზზე გყავს მეთქი ეხა და. ვახ, რა ვერ გაიგეთ ბიჭო თქვენ. ბიჭო ამათ გონი სხვანაირად უნდა ხო ლაპარაკი. ძია, სერვიზზე გყავს მანქანები შეხედე. შეხედე მარჯვენა ხელში რა მიჭირავს. აჰა, ვსო, გასაგებია ყველაფერი. ძალიან კაი ძმაო, ეხა ნახე სერვიზზე ხო ერთი მანქანით მოვედით და უნდა წავიდეთ აქედან ორი მანქანით, ხვდები? ვერ ხვდები? მიახვედრე რა. ეხლა ხო კარგად ხვდები. არა. მოკალით ხო კი არ მithქოს, ვაიმე ჩემი. წავედით. ის სად გარბის? არ ვიცი სად გარბის, მაგრამ დაჯექი წამო. აი ეგ დავტოვო ცოცხალი. წავედით. ნახე რა მანქანები ავყარე დღეს პლუს 1 მილიონის ძარცვა გამოგვივიდა, მაგრამ ეს ფერარი კი არის 1-2 მილიონიანი. წავედით. ერთი წამი ეს ჩეროკი უნდა ავაფეთქო ეს როლო ამას. გაიწი. ეგ არის, კარგად იყავა. წავედით. წამო ეხლა ამ მანქანებით ვაფშე დუბაიში არ გინდა? დუბაიში? ხო. წავედით. ჰაბიბი, come to Dubai. ჰაბიბი, წავიდა. არა, რა დღეს ნამდვილად კაი ძარცვები გამოგვივიდა, რომელი უსწრებს ფერარი თუ ლამბო? ერთნაირი ცქარი დადია მგონი. კაი, მოკლედ დუბაიში როგორც კი ჩავალთ, გავაგზავნოთ ვიდეოს გადაღებას რა. მოკლედ გამთენიისას დუბაისაც მოვახოდით და აბდულ ჩავაჭიროთ. აი 1 2 3 3 წავიდა. ვახ. ოდნავ უსწრებს ძალიან. არა, ძალიან ოდნავ უსწრებს ვერ არის, მაგრამ მოტორიდან ცხენებო. გაჭიმა 230 245 260 და ერთ წამი შეაჩერე აქ აინახე ხა წინ. ამა შეხედე სად ჩამოვედით. გახედე გვერდით იმენა. იმენას მაო, ეხა აქ ერთი გადასვლა და ჰაერზე. არა, მაგარი სიცხე კია ისე, მაგარი სიცხე არის. არა, თერმოჟაკეტშიც კი ცხელა სავით. ბიჭო, რა მაგარი ადგილია? საგონკაოდ მაგარია, წამო დაბასტო ვიგონკაოთ. თან ამ მანქანას მაპები აქვს, ნახავ მერე, წამოდი. და ეს ვიდეო ნამდვილად იმსახურებს 10000 ლაიქს და ზოგადად სერვერი წარმოიდგინეთ რა და Instagram-ზე ძმაო გამომიწერეთ, იმიტომ რომ მან ამ დღეებში დავდებ ჩათის ლინკს, სადაც დაიდება ამ სერვერის IP და ყველა შეძლებს ჩემოსვლას და ნუ მე რო არ ვიყო თქვენ მეგობრებთან ერთად ჩემოხვალ და ამ მანქანებით გაერთობით ჩვეულებრივად რა. ეს არ არის ჩვეულებრივი სტანდარტული RP სერვერი. ეს არის free room-ი, სადაც თქვენს მეგობრებთან ერთად შეგიძლიათ გართობა ძალიან მარტივად. წავიდა. თან ნახეთ რა სიჩქარეებით მივდივართ და დილეი ვაფშე არ აქვს მანქანებს ჩვეულებრივად, როგორც მე მივდივარ, ისე მოდის ლუკაც. ოკეი, გავჩერდეთ აბა აქ. ჩავაჭიროთ. გააჩერი, ერთ წამი მეორე მაპი უნდა ჩავრთო სპორტ პლუსზე. დავაი, 1 2 3. ო, აი სპორტ რეჟიმები დაეწყო მანქანებს. ვაიმე. მოყვები, მიდი, წადი. მიდი, ტრაფიკ რეისინგი, დავაი. ეს იმენა დასაკლიპი მომენტია, მეგობრებო. არა, რა, შეხედით იმენა რა კაია, წავიდა ესე. მიდი, იძრო მიალე. არა, დღეს რა გინდა, კაი ძარძო და კაი გონკებიც გამოგვივიდა, მაგრამ ვიღაცას მაღლებში მივსდევ. აჰა. მანქანები ხო არ გაიტანე? ვაფშე არ დაგეწიე. ოპა! ვაიმე ჩემი, ანუ უბრალოდ რა მაგარი ის აქვს რა სინქრონიზაცია, წარმოიდგინეთ რომ იდეალნა სერვერია სათამაშო. არა, ძალიან მაგარი, აი გასართობად არის. ერთი 10 კაცი რო შემოვიდეთ აქ და მსგავსი ვიდეო გადავიღოთ, ვაფშე მაგარი იქნება. ბიჭო, უბრალოდ შეხედეთ, ანუ დანაკარგი არა აქვს მანქანას, განა რაღაც ლაგებით კი არ მიდის. პინგი არის რაღაც ასწაული, შეხედეთ. არ გადმოხვიდე რაკენი დამღუპაში. მოკლედ რა, დაალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი და დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ ამ სერვერზე ერთი კაი სტრიმი და მოდი ვაფშე. მეხუთე მაპიც ჩაურთო და ბოლო გასვლა. წავედით, კაი. წარმოიდგინეთ ეხლა აქ რო თქვენს მეგობრებთან ერთად ერთი 5 მეგობარი ან 7 მეგობარი დგახართ და გონკებს აპირებთ რა. ჩართე? დათვალე, მიდი. 1 2 3. ო, ეს უკან სხვა არის. აუ, რას მიდის ბიჭო 400. ამ ხელა სიჩქარეზეც კი დილეი არ აქვს ბიჭო, გავგიჟდებითო. კაი, შეანელე. ნაგენა მუხრუჭებიც კაი აქვს. მოდი აქ. ადგილიდან და ბოლომდე გავიდეთ. მოდი, აი აქ ერთი ბოლომდე აქედან. მზად ხარ? კი, შენ? კი, ეს არის ბოლო გარბენი რა, აქედან შეგიძლიათ დაკლიპოთ და ეს დადე TikTok-ზე მომნიშნეთ. 1 2, აუ, რა მანქანები გაიჩნდა? 3. წავიდა. ოპა! ეგრევე გვერდიდან ზოლიდან, ხო? წავიდა. ვახ, რა ჩამიქროლა, მაგრამ რა მოხდა? სად წავიდა? მოდი აქ. ვაუ, ძრავი წყალი ამიდუღდა ბიჭო, სო. კაი, მოკლედ გააჩერე, მოდი აქ ჩემთან ეხლა, არ ჩამიქროლა ოღონდ ძალიან. დადის მანქანა. ჰა? დასტუკე მგონი ბიჭოს რა. დასტუკა? მოდი გააჩერე, დასტუკა ესე იგი. ვახ, ჩემი. მოკლედ ეგ არის რა, დღეს კაი ძარცვები გამოვიდა, კაი ვიდეო. დასალაიქებელია, ნამდვილად დავიყვანოთ 10000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღელახს და ცალკე რბოლები და დრაგებიც თუ გინდათ რო გადავიღოთ ამ სერვერზე. ნუ ეს არხი ხდება ამ სერვერის მოკლედ რა და გამოვიწერეთ ლუკას ახის აუცილებლად, იმიტომ რომ აბა დააპირებ ხო ამ სერვერზე გადაღებას ვიდეოების. როგორი ვიდეოების? ასე რომ აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, ბრატ.